ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობს სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. მოგესალმებით მაღაზია ხსელ კალიბრის რუსთავის ფილიალიდან, რომელიც მდებარეობს ქალაქ რუსთავში, კოსტოვოს 23 ნომერში და ეს მე მარლენი განვიხილავთ ისეთ მცირე კალიბრიან შაშხანებს, როგორც არის ჩეზე, ყველასთვის კარგად ცნობილი ჩეხური ფირმის ნაწარმს, რომელსაც უკვე კარგი სახელი აქვს მოპოვებული, თავისი ხარისხიდან გამომდინარე კი და მაღალი ხარისხით დამუშავებული დეტალებიდან გამომდინარე. ორივე ესე აღჭურვილია და დანიშნულია CIA-ის დამღებით, ანუ გავრილი აქვს კონტროლი. გარდა ამისა, ვიზუალურად ძალიან ისეთ ლამაზად გამოიყურება. ჯერ ერთი განვიხილოთ, შეიძლება აუცილებლად. მართლაც ძალიან ეფექტურად გამოიყურება და თვითონ ფერი როგორც სასიამოვნოდ არის დაჯენილი ხის ფერი რა. ძალიან კომფორტული არის. ხო, ორივე იარაღი არის ხის კონდახზე. მოდი დავიწყოთ აი ამ მოდელიდან, რომელიც ახლა ხელში გვიჭირავს. აი ეს არის ჩეზე 457 იაგუარი. 71 სანტიმეტრი აქვს ლულის სიგრძე. ლულის სიგრძე მეტყველებს იმაზე, რომ გაცილებით შორმანძილებს და ფარავს გაცილებით, რა ქვია, სტაბილური ტრაექტორით, ტყვის ფრენის სტაბილური ტრაექტორით. საინტერესო. სტაბილურს უძებდი, სტაბილურს ტყვის უძებდი. კიდე ამ რუსული წამოვსწავლეთ. ტყვის ფრენის სტაბილური ტრაექტორით და ფარავს უფრო შორმანძილებს, ნუ ლულის სიგრძედან გამომდინარე. ლულა არის კონუსური, ანუ გულისხმობს იმას, რომ სახაზოვო ნაწილისკენ არის უფრო განიერი ვიდრე ლულის ტუჩისკენ. იარაღი აღჭურვილი არის სამიზნე მოწყობილობებით და მინდა ყურად გავამახვილო, რომ კლასიკური სამიზნე მოწყობილობა დგას ამ შემთხვევაში, როგორც იყო ტოს 8-ზე მაგალითად ტოს 17-ზე, მისაჩუჩებელი. დიახ, სამიზნე მოწყობილობა თავისი ნიშნულებით და ბოლო ნიშნული არის 200 მეტრი გვიწერია აქ. ხო და იმედი ვიქონიოთ, რომ კარგი ტყვიებით, კარგი ოპტიკით 200 მეტრ მანძილსაც დავფარავთ ამ ანუ აქ უკვე ლაპარაკი არის რაზე, რომ 200 მეტრში კი არ მიიტანს ტყვიას, არამედ 200 მეტრში მოგცემს კარგ სტაბილურ შედეგს. ხო, მაგაზია ლაპარაკი არა? რამდენად სტაბილურს უკვე სროლიდან გამომდინარეობს, მაგრამ შესაძლებლობა აქვს იარაღს, რომ 200 მეტრის მანძილზე, ოღონდ სამიზნეებით არა. ოპტიკით რა, ამითაც შეიძლება ნუ მივწევთ ბოლომდე და რაღაც ამდენიმე გასროლას გააკეთებ და შეიძლება ადამიანის ფიგურაში შევხვიდე, მაგრამ ახლა ზუსტი მოგასროლას ვერ გააკეთებ ამ თვით და არც კალიბრი იძლევა საშუალებას, არც იარაღი ბოლო. იარაღი ასე აღჭურვილი არის ღია კორათი. კორათი, ხო, ღია კორით. ამოჭრილი აქვს ზევიდან მეტი განათებისათვის და მეტი შუქ მიღებისთვის და ეს ნაწილიც შეიძლება რომ მოხსნათ. ძრება მოკლედ რა ეს თამცა. ასევე ლულის ტუჩი არის ხრახნი, რამის დასაყენებლად. ხის მასალაზე 1-2 სიტყვა რო ვთქვათ, როგორ მოგწევს თვითონ დამუშავება? ეს აუცილებლად არის შეფერილი კონდახია, სპეციალური პიგმენტებით ამუქებენ ამ კონდახს და როგორც ჰაი კლასის კაკალია მეთქი მოგატყუებთ, ეს არ არის მაღალი კლასის კაკალი, მაგრამ ძალიან ესთეტიკურად მიშვიდ და სასიამოვნო შესახედაობას სასიამოვნო ვიზუალზე არის, მინდა აღნიშნო ხალხო. კლასიკურ ვარიანტში გადაწყვეტილი კონდახი. იმასაც ვიტყვი, რომ ამას წინ განვიხილეთ ერთ-ერთი მოდელი, რა იყო მაშინ რა განვიხილეთ? ეს ვინჩესტერის ფირმის ვინჩესტერი იყო, ხო? აი ვინჩესტერის ფირმის შაშხანაზე 22 ლერზე. იქ პლასმასი იყო და რაღაცა უფრო უკეთეს ხარისხის ვერდი და ეს უფრო დიდრულს შესახედაობას. მე დამუშავების ხარისხი არის ხალხო, ნუ ისეთი რა ვიცი რა, ენით ამას ვერ გადმოსცემ, ალბათ ჯობია რომ მოხვიდეთ და თავად შეეხოთ, იმიტომ რომ დეტალები შემხედრია ხოლმე ესეთი ლამაზი და ეფექტური ნამუშევარი. ნუ პრიალი და ზიპ-ზიპი გაუდის. ყველა მხარეს დამუშავებული იდეალურად. და CIA-ის დამოღებით რამდენიმე გონა არის დაკომელი. წყინვალი რამე არის. მოკლედ
იარაღი იკვებება ჭიდით. ეს ჭიდი გვაქვს ერთი გვაქვს ათვაზნიანი. დიახ. მეტალისაა ეს ჭიდი. ფასი რა აქვს იარაღს? ათვაზნიანი ჭიდით ამ იარაღის ფასი არის 2800 ლარი. დიახ. საკმაოდ მასიური ჭიდი შეხედავთ. და კიდევ კითხვა მაქვს ესეთი რა. 2800 ლარად. 22 ლერები. რეები შეიძლება რომ კიდე შევიძინოთ ჩვენ მაღაზიაში რა მე იმსგავსებულ ფასად მაინც რა მე ეგეთი ვერაფერი ხო ანუ ეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ეგზემპლარია მე მგონი და სიცივე გამომდინარეობს ლულის სიგრძიდან ხარისხიდან კაკლის მასალებიდან და ზოგადად დამუშავების ხარისხიდან წინა გადაცემაში ჩვენ ვლაპარაკობდით იმაზე თუ რაში შეიძლება გამოვიყენოთ 22 ლერი და როგორც წესი ვიყენებთ რაში სამიზნეზე მისასვლელად ასე რომ ვთქვათ ხო ასევე სანადიროთაც და სანადირო სიტუაციაში მეგობრებო რა ვიცი სანამ ნადირობას დაიწყებთ ერთ-ერთი ყველაზე კაი ვარიანტი არის როგორც ბატონი ირაკლი გვეუბნება რომ ივარჯიშოთ ადამიანებმა და მე უფრო გადახვიდეთ ცხვილ კალიბრებზე რომელზეც გაცილებით მეტია იქ დანახარჯები იმიტომ რომ ვაზნაა ძვირი ამ შემთხვევაში ცოტა უფრო იაფი არის და გაცილებით უფრო უკეთესი არის სავარჯიშოთ კი ბატონო ოპტიკასთან მუშაობას სწავლობ ზოგადად ოპტიკის გამოყენებას ხმარობ და გარდა ამისა უსაფრთხოების წესებსაც იდეალურად თორსა იარაღთან ურთიერთობა უშუალო შეხება გაქვს და ეს იარაღი იძლევა მის საშუალებას რომ ბავშვების ამბავში როგორ იქნება აი მამები ხშირად ზრუნავენ ხოლმე შვილებზე რომ აი უნდათ რომ გაიზარდოს რაღაცა კაი მსწავლელი აუცილებლად უფროსის თუნდაც ყურობის ქვეშ იმიტომ რომ საკმაოდ სასიში იარაღია რამდენი დისტანციაზე არის მომაკვდინებელი როგორც ვაზნებზე ეწერათ ხოლმე რუსებს კილომეტრი ნახევარზე იყო საშიში ამ ტყვის გამახსენდა წინა გადაცემაშიც მითხარი ეგა კი მაგრამ ის აღსანიშნავია რომ კილომეტრი ნახევარი ესეთი მყარი ტრაექტორით ვერ იფრენს დაკიდებულად უნდა ისროლო მაშინ რაღაც კილომეტრი ნახევარში რაღაცა სამიზნეს დიახ 20 გრადუსით დახრილი კუთხით ალბათ უნდა ისროლო ვარდნა საკმაოდ მყისიერია ხო ძალიან მალე აკეთებს ეს კალიბრი ზოგადად მაგრამ უყურეთ რა შეასახმე როცა ლულა არის აი ამ შემთხვევაში 70 სანტიმეტრი გვაქვს ლულა აი ასეთი გზელი ლულიდან უფრო ნაკლებად უფრო შორმანძილზე დაიწყება სტაბილური ხო ანუ ენერგია ტყვიას მეტად მიყვება და გარდა ამისა თენთის წვის გაზები მეტ მანძილზე მიყვება ტყვიას ლულში და არხში და ეს დამატებით ენერგია კიდე რა შეიძლება აქვე ერთი აღნიშნო ესეთი რამე რომ ეს არის მცირე კალიბრზე ლაპარაკი და უფრო მაღალ კალიბრებში ხახნო როგორც კვლევებმა აჩვენა გრძელ ლულიანი რაღაცა აი ძალიან გრძელ ლულიანი ასე რომ ვთქვათ იქ დისბალანსს იწვევს თურმე ვიბრაციის გამო როდესაც უკვე თვითონ ლულა იწყებს ვიბრირებას და გამოსასვლელში უკვე არაპროგნოზირებადი მიმართულება შეიძლება აღმოჩნდეს თურმე იმიტომ ზუსტად რომ ასეთი შორსროლერი კარაბინები, შაშხანები, მსხვილი დიდ კალიბრიანები, უფრო მასიური დიდი ლულებით გამოირჩევა და წინაბული აუცილებლად მოხუჭი კომპენსატორი აყენია ლულის. ვიბრაცია არ ხდება ზუსტად. ხო, მე დაიწყეს ჩვენ საუბარი ქონდა რომელიღაც გადაცემაში ლულის პარაზიტულ ყევებზე და გასროლის დროს ვიბრაციაზე. იმიტომ რომ ლულა მარტო ერთ წეში არ ვიბრიოს. დიახ. ყველა მხრიდან საგანზომილებაში ვიბრიოს. ტვისტი რომელიც შიგნით არის, ჩაბეჭდილი, ხო? აი 100 ატრიალებინებს ლულას ფაქტიურად თავს რა. და ბევრი დამეთახობა ვინც აი ესეთი სრაფი ზუსტის როლით არის დაყოლებული. ოპტიკაში ძალიან ხშირად კარგი ამოდის პირობებში ძალიან ხშირად ჩანს ხოლმე დაწყნეხილი ჰაერის ტალღები, რომლებიც იმეორებენ ტყვის საკუთარი ღერძზე გარშემოშემობრუნების მომენტს. ანუ ეგრეთ წოდებულ ტვისტს ხო აი ჩანს ხოლმე რომ მიყვება ტალღები ტყვიას რა ოპტიკაში კარგად ჩანს მოკლედ. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. წვადი, კაბაბი, ხინკალი, საიდან მოიტანე რა ბურგერი? ხშირად თუ არა, 3-4 ნადირობაში ერთხელ მაინც უნდა მოითმინოთ თბილისამდე და ჭამოთ ქალაქში ყველაზე მაგარი ბურგერი. აქვე ხდება გამზადება? ყველაზე გემრიელი ბურგერი. ნაღდა დაკეთდება? ბურგერები კეთდება ძალიან ბევრი და ბურგერების მიღმა კიდე ქვეყანაში კეთდება, მაგრამ მე მომწონს ყველაზე მეტად კეთილი ბურგერი. ეხლა შევჭამოთ კეთილი ბურგერი. მე ერთი რამოდენიმე კვირის მერე მოვიდეთ სხვა შევჭამოთ. მე აი ესე ნელ-ნელა ჩამოუყვეთ ესე სიას ჩამოუყვეთ და დასავლები არის, სოუსები არის, ჩიპსები, ჰოთ-დოგები. რა უნდა მივიდოთ კეთილი ბურგერი, რომელიც დღეს 21 ლარი მაინტერესებს.
რამე ყოფილა. მე ბურგერი იცი რა წარმომედგინა? მაგდონალდი. ხო, ჩვეულებრივი ბურგერი მეთქი რა. აიღე. სიამოვნების გასახეს ესე გააკეთე და ჩაკრიჭა. ზე რასუნია, დო. რასუნი მართლა მაგარია. გემრიელა. თორე უხერხული საჭმელია, მაგრამ აი კაცურად გემრიელა. გამიგვარგავდი ადამიანები რა. როგორი ბურგერია ეს ხა? როჭა, როხტები რო აღარ შეგიძლია და ბულინობის ხდება რომ მეტი აღარ შეგიძლია, იმიტომ რომ ეს შემა. კასიჩა. ვისაც არ მოგეწონებათ, დაწერეთ და თქვით უკეთეს სადაჭა. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ეხლა რა სხვაობა არის ამ ორი არახს შორის? ამას ვხედავ რომ აქვს ეს იაგუარი ხო? როგორც წინ ასევე შუაში და არის საშუალება რომ დავაგნოთ ოპტიკა, ოღონდ ამ შემთხვევაში 11 მმ-იანი ჭრილი გვაქვს მეცხრის კუბი. დიახ და აი ამ შემთხვევაში მე რასაც ვხედავ, აბსოლუტურად ერთნაირები არიან ბევრ რამეში, მაგრამ სხვაობა მაინც იგრძნობა იმაში, რომ აქ არ აქვს საერთოდ ღია ეს აუცილებლად უნდა ხოლო და მხოლოდ ოპტიკური სამიზნიდან კოლემატორით ხო? უფრო ოპტიკური სამიზნით მე ასე ვფიქრობ რა. და ჭიდის თავადობა არის შემცირებული, ამ შემთხვევაში 5 ვაზნიანია. ჭიდი და ფასიც 2560 ლარების 2560. 5 ვაზნიანი ის 2560, 10 ვაზნიანი ის 2800. გასაგები არის და ეხა აი ვადარებს შეგრებოდა. იგივე ანალოგიურია დანარჩენი ყველაფერი. ყველაფერი გავს ერთი ლულის სიგრძე 60 სანტიმეტრია ლულის სიგრძე. კალიბრი იგივეა, ტვისტი იგივეა, ლულისა 1.2.20 კიდევ უწერია. დიახ. იგივე მოდელია 477, ეს 477. ამას იაგუარი ქვია უბრალოდ, იმიტომ რომ გზელ, ნუ განასხვავეს სახელწოდებით, ასე რომ ვთქვა. გასაგებია, ასევე ანალოგიურია ყველაფერი. საკიდი საშუალებები რომ კამარი გაუკეთდეს. ამას და 5 ვაზნიანი მჭიდი. ამ შემთხვევაში უკვე პლასტმასის შეიძლება ვთქვა ერთი რამე, აი მჭიდებს რაც შეეხება პირადად გეტყვით ჩემს შეგრძნებებს რა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამისი მჭიდი გაცილებით უფრო მეტ იმას მაძლევს, რა ქვია, ხარისხის შეგრძნებას ვინემ ამ შემთხვევაში. მეტადენდობი ამას უფრო მეტადენდობი ხო, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს ხალხურ სიტყვაზე ერთი მეორე შეიძლება რამით განსხვავდებოდეს ხარისხით. ეხლა მე მაქვს ეგეთი ეს მეტალია, ეს პლასტიკია და ეს მოძა მიდის ესენი კი. კი, თვანს ღებულობს, ღებულობს ხო? ნიტრალა. კი. აჰა, გასაგებია. უბრალოდ უფრო მძიმეა, მეტალის არის. ამ შემთხვევაში და ფასიც ალბათ იმიტომ აქვს. დიახ, ეხლა რაც შეეხება იმ ამბავს, რომ თვითონ მწარმოებელი რას გვეუბნება საერთოდ რა. რისთვის გამოიყენება ეს იარაღებიო? მწარმოებელი რას გვეუბნება? რისთვის ქმნიან ზოგადად რა ამ იარაღებს? მოდი ასე დავიწყოთ, რომ ამ ჩვენთან ამ ყალიბს ოდითგან ვაძახდნენ გეკოს. გეკო ყველას პირზე ეკიდა. უბრალოდ გეკო იყო მწარმოებელი ფირმა, რომელიც რგოლული იარაღების მოაზნებს ამზადებდა. და ეწერა გეკოზე და დაარქვეს გეკო. თუ ისე მცირე კალიბრიანი შეშხანდა. მწარმოებელი ბევრი ყავდა. ამ და იმ დღეს სტატისტიკას გადავხედეთ ხოლმე და ყველაზე სოფლიოში ყველაზე ბევრი ნაწარმოები ვაზნა არის ეს გოლური ალების ვაზნა. აი ყველაფერში რო გამოიყენებოდა. სხვადასხვა ტყიან ფრქვევები არსებობს ამ კალიბრზე. ავტომატური შეშხანები არსებობს. ბოლტოქშენები ფრქვევები თუ იყო ნამდვილად არ ვიცოდი. მცირე რაოდენობით, მაგრამ არის გამოიყენება. ზუსტად გამოიყენებოდა იმაზე სამიზნეზე სროლის, სავარჯიშო სამიზნეზე სროლის დროს. ოპტიკასთან მუშაობის დროს, იმიტომ რომ ვაზნა იმდენად იაფია, რომ იძლევა მის საშუალებას, რომ აი დახარჯო, დავუშვო. ბიატლონში მე მგონი 22 კი ბატონო, ბიატლონში 22 ლერი და სული ესეთი ლეგენდარული საბიატლონე მცირე კალიბრიანი შეშხანები იყო ვოსტოკი, მაგალითად ვოსტოკ 2 დიდი ძიმე მაქსიური სპორტული იარაღები მახსოვს. მე კიდე იცი რა მახსოვს. სწრაფგადავტენი. ჩემს ბავშვობაში მე თვალყურს ვადევნებდი ხოლმე, მაშინ იყო ესეთი გადაცემები ხოლმე იქ რიბალკა, охота, охота и рыбалка რაღაც ეგეთები იყო ხოლმე რა მსგავსი.
ხო და მე მახსენდება ეგეთი რამე, რომ промысловые охотники ходят только такими რას ნიშნავდა რა ეს ყველაფერი ახლა გადაგითარგმნით ხახნო ვისაც ახალგაზრდებს რუსულთან ცდომა ვიცი რომ ბევრს არ აქვს და რას ნიშნავდა промысловый როგორ იქნება промысловый охотник промысловый არის სამრეწველო ნადირობისთვის თქვენ ალბათ უფროსებს გახსოვთ, უმცროსებს ალბათ უკვე აღარ. ბეწვეულზე მონადირეებს. ბეწვეულს იბარებდა სახელმწიფო ხოლმე ხალხო რა და ამ იარაღებით ნადირობდნენ სპეციალურად, რომ ეს ბეწვეული არ დაზიანებულიყო ზედმეტად. რა მინიმალური დაზიანებით რომ მოეპოვებინა. მოიპოვდნენ კვერნას და ციყვს და მელას მაგალითად მელის ბეწვი ბარდებოდა. ხალხს ტურასაც ქუდები მზადდებოდა ტურებისგან და მგლის ბეწვეულისგან და ну ძალიან დაზიანებულს ადამიანს ისეთ თქვია თავში მოვარტყა ფაქტიურად მაგრამ გარანტირებულად სვავდა ასე რომ ვთქვათ რა შედეგს ხო ამ იარაღს გააჩნია სასხელტის სარეგულირო საშუალება ახლა შემოჩენს გადაშორეს ამ ორივე მოდელს აქვს იგი ხო კი სასხელს დაარეგულირება კიდე კარგი ნოუ-ჰაუა პლუსი ასე თქვა შვენიერია კარგი მე ვფიქრობ რომ მონადირეები კარგი ახსნა შენ შეხოთაშორის იმიტომ რომ მე ხო წინამ ვიდეოში აღნიშნე რომ დიდი ზომის ფრინველა საშუალო ზომის ნადირი მეთქი და ამ საშუალო ზომის ნადირში უბრალოდ მოიაზრება ის მელაც, ტურაც და გელიც და ასე ვთქვათ ის ცხოველები არა მთელი პირდაპირ ჩასვი. უღო მოვსვავდი? არა, სულასვავდი, ცერათში ყავდა და ხო. და ბეწვეულზე ასიძახდი სიტყვა წაგართვი? ჩვენთან ეს ბეწვეულზე ნადირობა არ იყო პოპულარული, იმიტომ რომ ჩვენთან არც ზამთრებია და არც ესეთი ცხოველები ყავს, რომ ის ბეწვეული იყო ბაკურიანში მელიების საშენი, მელსაშენი. დია. და გამოიყვანა სხვადასხვა უნიკალური ჯიში, ვერცხლისფერი მელა, მე ესე მოხდა რომ ბუნებაში გავუშვეს და დღემდე გვხვდება ხოლმე მონადირეებს იშვიათად, მაგრამ აი ეს შავ თეთრი მელა, რომელიც არის ბაკურიანის მელის საშენის, ასე ვთქვათ, ბინადარი იყო თავის დროზე. მე ბუნებაში მოხდა რომ დაიშალა ეს მეურნეობა და ხელოვნურად ამრავლებდნენ მოკლედ რა და რუსეთში ეს ასე ვთქვათ დარგი უფრო ყარად იყო განვითარებული, იმიტომ რომ უზარმაზარი ტერიტორიები აქვს. ტყეები, სადაც ბინადრობს ეს ბეწვეული და საკმაოდ კარგ ფაში იბარებდნენ მე ამ დღემდე ესია, სხვადასხვა დღემდე იბარებენ ამ ბეწვეულს და ხაფანგებით იჭერენ ტოპებით კლავენ, მაგრამ აი ეს შეუცვლელი დარჩა ეს მოკლე ეხლა ტენდენცია წამოვიდა კიდე ზუსტად ეხლა რაც განვითარდეს პნევმატური იარაღები უკვე ეს ამ იარაღის ჩანაცვლება მიდის უკვე იმ იარაღით პნევმატური ეგრეთ წოდებული მაღალი წნევის ბალონები დაწნეხილი ჰაერით ისრისდია იმიტომ გასვლა იაფიჯდება მანძილი თითქმის იგივე აქ დაფარვის ეს წველო თუ ეს რიამო და სიაფიდან გამომდინარე ჩაანაცვლეს ანუ იმ პლემატური იარაღებით უკვე ეს გეკო ეგრეთ წოდებული გეკო კარგი მოკლედ ჩემო მეგობრებო ვფიქრობ ამით უკვე შეიძლება რომ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა და თუ მოგწონთ დაგვილაიქეთ დაგვიკომენტარეთ თუ რამე გვეშლება ჩაგვისწორეთ თუ რამეს კარგს ვიძახით წაგვახალისეთ კაი კეთილი სიტყვით ჩვენი არხის მხარდამჭერები